ინგა მადლობ ჩემო კარგო მაგობა თქვენ მონაწილეობისთვის თქვენ სტუმრებს მივესალმები ჩემო ძვირფასო ადამიანო მე არ მივიღე მონაწილეობა რამე თუ ქართულმა მარშმა გადავწყვიტეთ რომ ჩვენ არ უნდა მიგვეღო ამ ტრაგიკომედიაში მონაწილეობა იმიტომ არ იმიტომ რომ ყველაფერი ნაკიდი იყო ბატონი ბიზნესგან და ზემდგომი ორგანოებისგან ყოველას თავისი ადგილი ქონდა მინიჭებული და ჩვენ როგორც ავიცი ჩაგვთვალეს რომ თითქოს არაფრის მაგნისები არ ვიყავით მოგვისროლეს რა და ავდე კიდე ჩვენც ვთქვით რომ თქვენ თუ არ გინდივართ არ ჩვენ არ გვინდივართ ჩემო ძვირფასებო ჩვენ დავამტკიცებთ რომ ჩვენ ვართ ის 56% რომელიც არის საქართველოს რომელმაც არ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში და ჩვენ კიდევ დაგანახებთ ვინა ვართ ჩვენ. ვის ემუქრებით ეხა დიახ? ვის დაანახეთ? არა, არ ვიმუქ, არა, ჩვენ არა, მოდი ესე, ისა, ინგა, შენ ისა, კარგად იცი ხოლმე თქმა, მაგრამ არავის არ ვე, არავის ყურში ცოტა ცუდათა მაქმა, მაგრამ ისა, არავის არ ვემუქრები. ჩვენ დავანახებთ რეალობას ამ საზოგადოებას. სახელმწიფოში სადაც 56% ლეგიტიმაციას არაკეთებს არჩევნების, ეს საზოგადოება არის ის საზოგადოება, რომლითაც ცხოვრობს დღევანდელი ჩვენი ქვეყანა. ან ამათ უნდა უარი ეთქვათ, ან არ მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ამართლა დრამატურგიაში აღარ უნდა მონაწილეობის მიღება ჩვენ ქვეყანას და ამ საზოგადოებას რა. ჩვენ ვეცდებით იმას, რომ ქვეყანაში დადგეს ის მომენტი, სადაც მთელი საზოგადოება მონდომებული იქნება იმისთვის, რომ მართლაც დადგეს ის მომენტი, რასაც ქვია ერთად აშენება მომავალი ქვეყნის. მოდით ახლა მე პატარა რეზუმეს გავაკეთებ ჩვენი ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ეს არის ქართული მარშის აზრი რომელმაც განაცხადა რომ რატომ არ ვიღებდით მონაწილეობას უბრალოდ ისე მოხდა რომ ჩვენი ორი მეგობარი მონაწილეობას იღებდა რამაზ ნოძაზე და ჩვენი ლეონსიო ლევან ცაბაძე ასპინძაში ხაშურში და ასპინძაში იყო ავდა კიდე ჩავიარეთ ჩეულებრივად როგორ ახარ ახარ უბრალოდ მონიტორინგი მიდიოდა იმისი რომ ამ ადამიანებს რომ რაღაც დაჩაგურის მომენტი არ ეგზნოთ მე გეტყვით ერთ რამეს მეტნაკლებად ხაშურში შედარებითობა იყო იმისი რომ მაინც საზოგადოებამ ესე თუ ისე ხალხის უმრავლესობამ დაუშინებელმა უმრავლესობამ მაინც შეძლო იმიტომ რომ ეხლა დაშინებული იყო ხალხი ფიქრობ დღია ამარჩევნებზე შიშის ფაქტორმა მიიყვანა ვინც მივიდა არჩევნებზე ხმის მისაცემად ის ხალხი ინგა პირდაპირ გეტყვი ასპინძაში 10 მანქანა სპეცნაზი სუსი ყველანი იქ იყვნენ რომ რაღაცნაირად წინა კვირაში მონაწილეობა ლეონსიოს ლევან საბაძეს რო იქ არ აირჩევდა კითხო ჩეულებრივ მაცხოვრებელს ჩვენ უბრალოდ წავაწყდით იმას რომ როგორ ჩაგრავენ ადამიანებს სირცხვილი იცით რა არის თქვენ იმ ხალხს არცემთ პატივს ოცნება ჩემო ძვირფასებო ვინც მართლა ერთგულები იყვნენ თქვენ დამი ვინც მართლა კბილებით გაგიტანათ ბოლომდე და თქვენ გონიათ რა ხვალდაზე გიგივე დახლი დაგიდგებათ ვერ დაგიდგებათ ეგეთი დახლი იცით რატო თქვენ აწყობილი გაქვთ ვიღაცა ისეთ ტიპებზე რომ რა ვიცი აი ხა მე შემიძლია უსვათ ჩამოგითვალოთ უბრალოდ დრო არ მინდა წაგართვათ მაგრამ კი მოკლედ თუ შეიძლება დიახ ბევრი სტუმრები ყვა არა ხო და მაგიტომ აბო არა არავით არის მოკლე ეს მოკლედ ცოტა ძნელია ჩემო ინგა და მე დრო თუ მექნება და შენ თუ გვექნება საამისო ნერვები და დრო მე შემიძლია ჩამოგითო უბრალოდ ამ ორ ადამიანზე მინდა ვილაპარაკო ვინც არის ბატონი გიორგი გურასპაშვილი რომელიც იმაში კენჩიყრი და რამაზ ნოძაძის საწინააღმდეგო და რომელიც იყო 2004 წლიდან ესე იგი რა გამოდის ნახე თავარი არის 51 მაიკა ჩაიცვა და გამოეცხადო ამ ხალხს და ცოტა ღიმილი მეტი გააკეთო რა 51-ის ანგარიში რა. აბა ის უნდა ნახო ერთი როსტომ მაგრაკველიძე რა.